Albat ხოლა ვიცით რომ ბაჩოს დედა ემიგრანტია მათ შორის ჩემიც და მე მინდა ერთი ლექსით მოვეფერო ყველა ემიგრანტ დედას რომელიც ჯვარცმით იხდის დედობრივ ვალს ბაჩო ეცნობა დედა შენს და დედა ჩემს და ყველა ემიგრანტ დედას ხუთი გავიდა ანჯველი წელი რაცმე შენს სითფოს ვეღარ განვიცდი ყოველწამ სკარზე შენს კაკუნსველი შენ არ მოდიხარ მეკი დავიცდი გიცდი სიცხეში სეტყვაში ქარში შენ სხვა სივრცეში მეკი შორი ვარ დღე-დღესე უკვე მეცავალ ჯარში შენ შენ ისევ პატარა გონი ვარ ქალაქში მხოლოდ ჩვენ დავჭით ოცნი ჩვენი შეხვედრა მოხდება ერთთან შენს დანახვაზე ეკრანს რომ ვკოცნი მაშინე გიტაცებ მიმყავ ხარ ღმერთთან დედიკო შენს თავს მე ვიცავ ლექსით წინა პლანს შემდგავ ლოკომოტივით შენს დაღვრილ ცრემლებს მე ვიწავ ფესვით ბავშვით ღვრიცემს შენზე მოტივით ჩემო სამყარო ასე გიწოდებ ბედისგან ოჯახს თლად მოცილებულს მე შენ არასდროს არ შეგიწოდებ ღმერთთან ხარ დედას შენ მორიგებულს დედიკო დედი ამაყობს ქალით ღმერთი გიწოდებს შენ შვილის ორთას თუ ვერ გიხილეთ ჩვენ მალე თვალით ჩვენ საფლავს ცხარე ცრემლები მორთავს მადლობა სამგვარი რომ გერმანიის სამშობლოში ისე დიდი იყო ჩვენ საფლავს